ვარ თეონა ჩაჩუა. ეს არის ჩემი ჩანთა და მოდით ნახოთ რა არის შიგნით. ყველაზე მნიშვნელოვანი ნივთი, ნუ რა თქმა უნდა, მე მგონი ყველასთვის არის ტელეფონი. ჩემთვის ეს არის აბსოლუტურად ყველაფერი, რაც შეიძლება რომ დაჭიდოს ადამიანს, იმიტომ რომ ყველაფერს ესე თქვა მინასლებს. ანუ ეს არის ჩემი კომპიუტერი, სკანერი, ფოტოაპარატი და უკრაინ ყველაფრისთვის ასრულებს გადასარევა თავის ფუნქციას. მეორე, ნუ სათვალე რა თქმა უნდა. თან მომწოს ეს. ყველაზე დიდ სივრცეს ალბათ ჩემს ჩანთაში იკავებს რა თქმა უნდა ჩემი კოსმეტიკა. ამაში მიგდია, მიყრია აბსოლუტურად ყველაფერი, რაც შეიძლება გოგოს დაჭირდეს. პატარა ძალიან ულამაზესი ჩრდილების პალიტრა. ბრონზერი. ჩემი საყვარელი რუჟი, ამის გარაშე არ შემიძლია ცხოვრება ალბათ. ძალიან ბევრი რაღაცა. რა თქმა უნდა ჩემი საყვარელი ტუჩსაცხი. ძალიან სწრაფად შემიძლია გადავითვა და ეგრევე ლამას ფერს აძლევს ჩემს ტუჩებს. მაქვს ასევე კონსილერი. ყველაზე მეტად ვიფარავ ხოლმე თვალების ქვეშ სიშავეებს და ყველა დედა მაგას მიხდება ალბათ. მიჭირს ხოლმე რაღაცა ერთი დიდი პარფიუმის ყიდვა, ამიტომ მიგდია ხოლმე აი ესეთი პატარა-პატარა სხვადასხვა სუნამოები, რომელიც შემიძლია ვცვალო და დღის მიხედვით რა ხასიათზე ვიქნები, იმის მიხედვით შემიძლია ავარჩიო ხოლმე სუნამო. და არ მოხომე დრო რო სრულყოფილი მაკიაჟი გავიკეთო. ზუსტად ვიკეთებ სამ რაღაცას ალბათ. რა თქმა უნდა, ვიყენებ ხოლმე ჩემს საყვარელ კონსილერს, ან თვალების ქვეშ ეგრევე ამოგითეთრებს, ან უფრო რაღაცა ფრეშ და გამოძინებულ, ესე ვთქვათ, იერს გაძლევს. ფიქსატორს აუცილებლად პუდრი გჭირდება განსაკუთრებით ესეთი ცხელი დღეებისთვის და ყველაზე მნიშვნელოვანი, ან ვიყენებ ხოლმე ბრონზერს, ან კიდე ჩემს საყვარელ რუჟს, რომ უბრალოდ ცოტა სივარდისფრე მომცეს ლოყებს და სხვა. უცნაური არ ამგონია, მაგრამ ცოტა მძიმე რაღაც ნივთი მაქვს, ეს არის ჩემი ტაიპოდი, რომელიც შეგიძლია გახსნა. გამომდინარე იქიდან, რომ რა თქმა უნდა ყოველდღე მიწევს რაღაც სტორების გადაღება ან ვიდეოების, მიდევს ხოლმე ეს პატარა ტაიპოდი, სადაც შემიძლია რომ ჩემი ტელეფონი დავაყენო და დღის განმავლობაში ან ლაივი ჩავრთო, ან სტორი გადავიღო და მეხმარება ძალიან, მაგრამ ცოტა მძიმეა. რომ შეგეძლოთ, მინდა ჩასმა ტრანსაქციები. როგორ არა, ჩემში სკირას, სკირას ჩავსვალი და წავიყვანი აბსოლუტურად ყველგან, სადაც შემიძლია. ფოთაშორის ბევრი აღარ დარჩა. რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი მშალი შამპუნი. ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ დაბანის შემდეგ მეორე და მესამე დღესა შემიძლია უთბად შევიშხურო და გაშლითმებით ვიარო. ასევე შემდეგი სპრეი მაქვს მზისგან დამცავი, ნუ კირას გამოც და ჩემთვისაც მაქვს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს კანის დაცვა. აბა, გამოვიყენოთ. და ყველაზე ბოლო ნივთი, რა თქმა უნდა, ჩემი მანქანის კასეტა. საცხი, მატა თუ გლოსი? გლოსი. სპორტული თუ პლასტიკური? სპორტული. კომედია თუ დრამა? ხო, დრამა. Stranger Things. აი ყველას უწევ რეკომენდაცია, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სერიალია. შეიძლება ყავსაბამი თუ ბეჭედი? ბეჭედი ალბათ. ნინი ბარბაქაძის საინტერესო რუბრიკის მომზადებისთვის.